138. დავითისა. Გადიდებ მთელი ჩემი გულით ღმერთების წინაშე გიგალობებ შენ, თაყვანს ვცემ შენს წმინდა ტაძარს და ვადიდებ შენ სახელს შენი წყალობისა და შენი ჭეშმარიტების გამო, რადგან განადიდე მთელ შენ სახელზე მეტად სიტყვა შენი. და რომელ დღესაც მოგიხმობდი შენ პასუხობდი მხნეობად მიეც ჩემს სულს სიძნიერე. განგადიდებენ იახვე უფალო ყოველნი მეფენი ქვეყნიერებისა, როცა მოისმენენ შენს ბაგეთა ნათქვამს და უგალობებენ იახვე უფლის გზასავალს, რადგან დიდია პატივი იახვე უფლისა. რადგან მაღალია იახვე უფალი და დამდაბლებოს ხედავს, ხოლო მედიდურს შორიდან შეიცნობს. თუ გავივლი საფრთხეში, შენ მაცოცხლებ, ჩემი მტრების ჯიბზე გამომიწოდებ ხელს და დამიხსნის მარჯვენა შენი. იახვე უფალი თავის მიზანს აღასრულებს ჩემზე, იახვე უფალო, შენი წყალობა მარადიულია. არ მიატოვებ ხელთა შენთან ამოქმედარს. ფსალმუნი 139. გუნდის ლოტბარს დავითის ფსალმუნი. იახვე უფალო, გამომცადე და მიცნობ მე, შენთვის ცნობილია, როდის ვჯდები და ვდგები. გაგებული გაქვს ჩემი ზრახვანი შორიდან. ჩემს სიარულს და ჩემს სწოლას შენ განსაზღვრე და ყველა ჩემი გზა გამოიკვლიე. თუნდაც ჯერ არ იყოს სიტყვა ჩემს ენაზე, შენ უკვე იცი იახვე უფალო სრულად. უკრინდა და წინიდან გარე მომიცავი და დადე ჩემზე ხელი შენი. მაოცებს, როგორ შემიცან, ასე მაღალია ვერ შევწდები მას. საით წაუვალ შენ სულს და შენ სახეს სად გავექცევი? ზეცაში რომ ავიდე შენ იქა ხარ, ქვესკნელში რომ ჩავიდე იქაც შენ ხარ. ფრთანი გამოვისხა განთიადისა დავსახდე ზღვის კიდეზე, იქაც შენი ხელი წარმიძღვება და შევიმდობებს მარჯვენა შენი. და ვიტყვი იქნებ ბნელმა დამფაროს და ღამე იქნას სინათლე ჩემს ირგვლივ. სიბნელეც არაა წყვრიადი შენთვის და ღამე დღესავით განათდება, რა სიბნელე და რა სინათლე. რადგან შენ დაბადე თირკმელნი ჩემნი, გამომძერდე დედაჩემის წიაღში, მუცელში. გადიდებ, რადგან საოცრები ჩემქმენი, საკვირველია საქმენი შენნი და ჩემმა სულმა იცის ეს სავსებით. არ დაფარულა ჩემი ძვლები შენგან, როცა ჩავისახე იდუმალებაში, შევნივთდი ქვესკნელში. ჩემი ჩანასახი იხილეს შენმა თვალებმა და შენს წიგნში ჩაწერილია დღენი მომავალისა ჩემისა, როცა ჯერ არ იყო არც ერთი მათგანი. ხოლო ჩემთვის რაოდენ მრავლის მთქმელია ზრახვანი შენნი ღმერთო, რაოდენ დიდია რიცხვი მათი. დავთვალო, ქვიშაზე უმრავლესია, გავიღვიძებ და ისევ შენთან ვარ. ნეტამც მოსრავდე ღმერთო ბოროტს და გამშორდნენ სისხლის მსმელები. ავრს რომ უბნობენ შენზე და ბოროტად სარგებლობენ შენი სახელით. არ უნდა მოვიძულო იახვე უფალო შენი მოძულენი და შენს მოწინააღმდეგეებს არ უნდა ვედაო? სრული სიძულვილით მოვიძულე ისინი და მტრებად მეკცნენ მე. გამომცადე უფალო და შეიცან გული ჩემი. შემამოწმე და შეიცან აზრები ჩემი. ნახე სახიფათო გზაზე ხომ არ ვდგავარ და წამიძეხი მარადიულ გზაზე. ფსალმუნი 140. გუნდის ლოტბარს ფსალმუნი დავითისა. მიხსენი იახვე უფალო ბოროტი ადამიანისაგან, მოძალადე კაცისაგან დამიფარე. რადგან ისინი ბოროტებას ფიქრობენ გულში, ყოველდღე ემზადებიან საომრად. მოილეს ეს ენები, ვითარცა გველმა, ასპიტი შხამია მათი ბაგეების ქვეშ. სელა. დამიცავი იახვე უფალო ბოროტთა ხელიდან, მოძალადე კაცთაგან დამიფარე, რომელთაც განიზრახეს ჩემი ნაბიჯების დაბრკოლება. გამიმზადეს ამპარტავნება მახე და საბელი ბადე განარცხეს გზაზე, ხაფანგი დამიგეს. სელა. უთხარი იახვე უფალს, ჩემი ღმერთი ხარ შენ. ისმინე იახვე უფალო ხმავედრებისა ჩემისა. იახვე უფალო ღმერთო ჩემო, ძალო ჩემო ხსნისა, ფარი ხარ ჩემი თავისა ბრძოლის დღეს. ნუ აღასრულებ იახვე უფალო ბოროტის გულის წადვეს, მის ბოროტ ზრახვას ნუ მისცემ გზას, თორე აღზევდება. სელა. თავნი ჩემთა გარე მომცველთა დაფაროს ბათთა ბაგეთა ბოროტება. ნაკვერჩხალი დაეფრქვათ ზემოდან, ცეცხლში ჩაიტანოს ისინი, ღრმა ორმოში რომ ვეღარ წამოდგნენ. ავსიტყვა კაცი ნუ გაძლებს ქვეყანაზე, მოძალე კაცი ბოროტება მოინადიროს ძირს დასაცემად. ვიცი რომ იქს იახვე უფალი განკითხვას გახაკისე და სამართალს უპოვართა, ხოლო მართალნი განადიდებენ შენ სახელს და წრფელნი დაიმკვიდრებენ წინაშე შენსა. ფსალმუნი 141. ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, შენ მოგიხმობ, გამოეშურე ჩემსკენ, მოისმინე ჩემი ხმა, რაჯამს მოგიხმობ შენ. წაიმართოს ჩემი ლოცვა შენს წინაშე, ვითარცა საკმეველი, ჩემს ხელთა აღპყრობა იყოს საღამოს მსხვერპლად. დაუყენე იახვე უფალო გუშაგი ჩემს პირს, დაიცავე ბაგენი ჩემნი. არ გადაახვევინო ჩემს გულს ავი სიტყვისაკენ. ბოროტ საქმეთა ჩასადენად უჯულო კაცებთან ერთად. ნუ ვიგემებ მათი სუფრიდან. და ე დამსაჯოს მართალმა, ეს წყალობაა დაემამხილოს. ეს ზეთია ჩემი რჩეული თავისთვის და არავნებს ჩემს თავს, რადგან კვლავაც ჩემი ლოცვა მათი ბოროტების წინააღმდეგ არის მიმართული. დაიმსხვრნენ კლდის ქიმებზე მსაჯულნი მათნი და მოისმენენ ჩემს სიტყვას, რადგან სასურველია. როგორც დალეწილი წისქვილის ქვა მიწაზე, ისე გაიბნება ჩვენი ძვლები შეულის ყბაში. რადგან შენსკენაა იახვე უფალო ღმერთო ჩემო თვალი ჩემი, შენ გესა ნუ დააქცევ ჩემს სულს, დამიცავი მახისაგან, რომელიც დამიგეს და ურჯულოთა ხაფანგთაგან. გაებან თავიანთ ბადეში ბოროტნი ერთიანად, ვიდრე მე გავივლიდე. ფსალმუნი 142, მოძღვრება დავითისა, მისი მღვიმეში ყოფნის დროს, ლოცვა. ჩემი ხმით იახვე უფალს შევღაღადებ, ჩემი ხმით იახვე უფალს შევევედრები. გადმოღრი მის წინაშე ჩემს გულის ნადებს, ჩემს გასაჭირს მის წინაშე ვილაპარაკებ. როცა ჩემს შიგნით შეწუხებულია სული ჩემი, შენ იცი ჩემი გზაკვალი, გზაზე რომლითაც დავდივარ დამიგეს მახე. ვიმზირები მარჯვნივ და ვხედავ, რომ არავინ ცნობს მე, აღარ არსებობს ხსნა ჩემთვის, არავინ ზრუნავს ჩემს სულზე. ამიტომ მოგიხმე შენ იახვე უფალო, თქვი, შენ ხარ ჩემი თავშესაფარი, ჩემი ხვეთრი ცოცხალთა ქვეყანაში. ყური მიუგდე ჩემს ღაღადის, რადგან დამდაბდი ფრიად. მიხსენი ჩემთან მდებნელთაგან, ვინაიდან ჩემზე ძნიანი გახდნენ. გამოიყვანე საპყრობილედან სული ჩემი, რათა ვადიდო სახელი შენი. გარშეუმეხვიან მართალნი, რადგანაც კეთილს მომაგებ. ფსალმუნი 153. ფსალმუნი დავითისა. იახვე უფალო, ისმინე ლოცვა ჩემი, ყურადღე ჩემი ვედრება. მიპასუხე შენი ჭეშმარიტებით, შენი სიმართლით. და ნუ შეხვალ სამართალზე შენს მორჩილთან, რადგან ვერა გამართლება შენ წინაშე ვერც ერთი არსება. რადგან დევნა მტერმა ჩემი სული მიწაზე დაამარცხა ჩემი სიცოცხლე, დამსვა ბნელეთში დიდი ხნის კუდრების მსგავსად. და შეწუხდა ჩემზე სული ჩემი, ჩემს შიგნით დანაღვლიანდა გული ჩემი. ვიხსენებ ადრინდელ დღეებს, ფიქრობ ყოველ შენს ნამოქმედარზე, შენი ხელის ნასაქმარზე ვისაუბრებ. ვიწვდი ხელებს შენსკენ ჩემს სულს, ვითარცა მიწას გამოფიტულს მოსწყურდი შენ, სელა. სწრაფად მიპასუხე იახვე უფალო, სული ჩემი გაელია. ნუ დაფარავ შენ სახეს ჩემგან, თორემ დავიგვანები საფლავში ჩასულებს. მომასმენინე დილდილობით შენი წყალობა, რადგანაც შენით ვიმედოვნებ, მაუწყე რომელი გზით ვიარო, რაკიღა შენსკენ აღოფყარ სული ჩემი. გადამარჩინე მტერთა ჩემთაგან, იახვე უფალო, შენთან ვაფარებ თავს. მასწავლე შესრულება შენი ნებისა, რადგან შენ ჩემი ღმერთი ხარ. შენი კეთილი სული წარმოიწვე სიმართლის ქვეყანაში. შენი სახელის გულისათვის მაცოცხლე იახვე უფალო, შენი სიმართლით გამოიყვანე გაჭირვებიდან ჩემი სული. და შენი წყალობით მოსპე ჩემი მტრები და დაღუპე ყოველი მჩაგვრელი ჩემი სულისა, რადგან მე მორჩილი ვარ შენი. ფსალმუნი 144. დავითისა. კურთხეულ არს იახვე უფალი კლდე ჩემი, რომელმან ასწავლა ჩემს ხელებს ბრძოლა, ჩემს თითებს ომი. წყალობელო ჩემო და სიმაგრეო ჩემო, მცველო ჩემო და მხსნელო ჩემო, ჩემი ფარი ხარ, რომელიც მიფარავს, ის მიმორჩილებს ჩემს ერს. იახვე უფალო, რა არის კაცი, რომ გახსოვს ის, ან ძე კაცისა, რომ რამედ მიიჩნევ? ადამიანი გავს ამავეებას, მისი დღეები, ვითარცა ჩრდილი გარდასული. იახვე უფალო, მოდრიკე ცანი შენი და გადმოდი, შეეხე მთებს და აყვამდნენ, შეეხე მთებს, რომ აყვამდნენ. გამოაერვე ელვანი და გაფანტე ისინი, გამოუშვი ისანი შენი და თავზარი დაეცი მათ. გამოიწოდე შენი ხელი მაღლიდან, მიხსენი და გადამარჩინე მრავალ წყალთაგან, უცხო ტომთა ხელიდან. რომელთა ბაგენი ტყუვის ლაპარაკობე და რომელთა მარჯვენა სიცრუის მარჯვენა. ღმერთო, ახალ გალობას გიგალობებ შენ, ათსიმიან ჩანგზე გიგალობებ შენ. შენ ხარ მეფეთათვის ძლევის მიმცემი, შენი ხსნით დავით შენს მსახურს. მიხსენი მე ბოროტი მახვილისაგან, გადამარჩინე უცხოთესთა ხელიდან, რომელთა ბაგენი ტყუილს ლაპარაკობენ და რომელთა მარჯვენა სიცრუის მარჯვენაა. რომ ჩვენი ძენი ნერგებივით იზრდებოდნენ მათ ჭაბუკეში, ჩვენი ასოვნი ვითარცა სასახლის ოსტატურად თლილი სვეტები. ჩვენი ბეღლები სავსე იყო სხვადასხვა მოსავლით, ცხვარნით ჩვენი ათასობდნენ, ათიათასობდნენ ჩვენ საძოვრებზე. ჩვენი ხარები დატვირთულნი იყვნენ, არც ზარალი და არც დანაკლისი, არც გოდება ჩვენს ქუჩებში. ნეტარ რა არს ხალხი, რომლისთვისაც ასია, ნეტარ რა არს ხალხი, რომლის ღმერთიც იახვე უფალია. ფსალმუნი 145, ხოტბა დავითისა. აღგამაღლებ შენ ღმერთო ჩემო და მეფეო, და ვაკურთხებ შენ სახელს უკუნითი უკუნისამდე. ყოველ დღე გაკურთხებ შენ და ვადიდებ შენ სახელს უკუნითი უკუნისამდე. დიდია იახვე უფალი და ქებულია ფრია და მისი სიდიდე მიუწვდომელია. თაობა თაობას უქებ შენ საქმეებზე და შენ სიძლიერეზე მოუთხრობენ. შენს დიდ მშვენიერებაზე, დიდებაზე, ბრწყინვალებაზე, შენ საოცარ საქმეებზე ვილაპარაკებ. შენთან საშიშროებათა სიძლიერეს იტყვიან, ხოლო მე შენ სიდიადეზე ვილაპარაკებ. ხსენებას შენი მრავალი სიკეთისას გამოთქვამენ და შენ სიმართლეს უმღერებენ. გულმოწყალე და შემბრალია იახვე უფალი, სუგრძელი და დიდად მოწყალე. კარგია იახვე უფალი ყველას მიმართ და მისი წყალობაა ყველა მის ნამოქმედარზე. გადიდებ შენ იახვე უფალო ყველა შენი ნამოქმედარი და შენი უბიწონი გადიდემენ შენ. შენი მეფობის დიდებას იტყვიან და შენ სიძლიერეზე ილაპარაკებენ. რათა აცნობონ ადამიანის ძეთ შენი სიძლიერე და ბრწყინვალე დიდება შენი მეფობისა. შენი მეფობა ყველა საუკუნისა და შენი ბატონობა თაობებში. იახვე უფალი შემწია ყველა დაცემულისა და გამართავი ყველა წელში მოხრელისა. ყველას თვალები შენ შემოგცქერიან და შენ აძლევ მათ საზრდოს თავის დროზე. აღაპყრობ შენს ხელს და დააკმაყოფილებ ყოველ სულდგმულს. მართალია იახვე უფალი ყველა თავის გზაზე და მოწყალია ყველა თავის საქმეში. ახლოსაა იახვე უფალი ყველა მის მლოცველთან, ყოველთან ვინც მას მოუხმობს ჭეშმარიტებით. მის მოშიშთა სურვილს შეასრულებს და მათ ღაღადის მოისმენს და უშველის მათ. იცავს იახვე უფალი ყველა მის მოყვარულს და ყველა ბოროტს მოსპობს. ხოტბას იახვე უფლისას ილაპარაკებს პირი ჩემი და აქებს ყოველი ხორციელი მის წმინდა სახელს უკუნითი უკუნისამდე. ფსალმუნი 146. ალელუია, ადიდეს სულო ჩემო იახვე უფალი. ვადიდებ იახვე უფალს მთელი სიცოცხლე, უგალობებ ჩემს ღმერთს, ვიდრე ვარსებობ. იმედს თუ დამყარებთ მთავრებზე, ადამიანის ძეზე, რომელსაც არ შეუძლია შველა, ამოუვა სული და უბრუნდება თავის მიწას, იმ დღეს გაქრება მისი აზრები. ნეტარას ვისი შემწეცაა ღმერთი იაკობისა, ვინც დაიმედებულია იახვე უფალ ღმერთზე, რომელმაც შექმნა ცა და მიწა, ზღვა და ყოველივე რაც მასშია, რომელიც იცავს ჭეშმარიტებას უკუნისამდე. იქ სამართალს ჩაგულთათვის აძლევს სპურს ამშეულებს, იახვე უფალი ათავისუფლებს ბორკილ გაყლილებს. იახვე უფალი თავალს უხელს ბრმებს, იახვე უფალი მართავს წელმოდრეკილებს, იახვე უფალს უყვარს მართალნი. იახვე უფალი იცავს შემოხიზნულებს, ქვრივობლებს გაამხნევებს და ბოროტებს ბრუდე გზებით ატარებს. იმლოხ ადონაი ლეოლამ ელოხაი ციონ ლედორ ვადორ ჰალელუია. იმეფებს იახვე უფალი უკუნისამდე შენი ღმერთი სიონო თაობებში ჰალელუია. ფსალმუნი 147. ალელუია, ადიდეთ იახი, რადგანაც კარგია განდიდება ჩვენი უფლისა, რადგან სასურველია შეშვენის ქება დიდება. ააშენებს იერუსალიმს იახვე უფალი, განდევნილებს ისრაელისას შემოკრებს, განკურნავს გულგატეხილებს და ჭრილობებს შეუხვევს მათ. იგი თვლის ვარსკვლავთა რიცხვს, ყველას თავის სახელს უწოდებს. დიდია უფალი და დიდი ძალოვანი, მისი გონიერება განუზომელია. გაამხნევებს მორჩილებს იახვე უფალი, ბოროტეულებს და ამდაბლებს მიწამდე. გაეხმიანეთ იახვე უფალს მადლობის გალობით, უგალობეთ ჩვენს ღმერთს ქნარით, რომელიც ფარავს საზღვრუბლებით, ამზადებს დედამიწისათვის წვიმას, აღმოაცენებს მთებში ბალახს, აძლევს პირუტყვს თავის საზრდოს, ყორნის ბალახებს, რომელნიც მოუხმობენ მას. არც ცხენის ძლიერებას ისურვებს, არც კაცის მუხმაგრობას იგნებებს. ისურვებს იახვე უფალი თავის მოშიშებს, მისი წყალობის მოიმედეებს. აქე იერუსალიმო იახვე უფალი, ადიდეს შენი ღმერთი სიონო, რადგან გაამაგრა ურდულები შენი ჭიშკრების, აკურთხა ძენი შენი შენთან. დამკვიდრებს შენ საზღვრებზე მშვიდობას, ხობლის ყუათით და გამაძღრისებს. იგი წარმოავლენს თავის სიტყვას დედამიწაზე, სწრაფად რბის ბრძანება მისი. წარმოგზავნის თოლს მატყლივით რთვილს ფერფლად მიმოფანტავს. გადმოუშვებს სეტყვას პურის ნატეხებივით, მის ცუცხს ვინ დაუდგება წინ. მოავლენს თავის სიტყვას და დაადნობს მათ, დაუბერავს ქარს და გადმოდინდება წყალი. ამცნო თავისი სიტყვა იაკობს, წესები და სამართალნი ისრაელს. არ უქმნია ეს არც ერთი სხვა ერისათვის და მისი სამართალნი არ იციან მათ. ალელუია. ფსალმუნი 148. ალელუია, ადიდეთ იახვე უფალი ზეციდან, ადიდეთ იგი სიმაღლეებში. ადიდეთ იგი ყოველნო ანგელოზნო მისნო, ადიდეთ იგი ყოველნო ძალნო მისნო. ადიდეთ იგი მზეო და მთვარეო, ადიდეთ იგი ყოველნო შუქურ ვარსკვლავნო. ადიდეთ იგი ცანო ცათაო და წყლებო, რომლებიც ცათა ზემოთ ხართ. ადიდონ სახელი იახვე უფლისა, რადგან მან ბრძანა და შეიქმნენ და დააყენა ისინი უკუნით უკუნისამდე რჯული, მისცა და არავინ გადაუხვევს. ადიდეთ იახვე უფალი დედამიწიდან ვეშაპნო და ყოველნო უფსკრუნო. ცეცხლო და სეტყვაო, თოვლო და დანისლო, ქარბუქო, მისი სიტყვის შემსრულებელო, თანო და ყოველნო ბორცნო, მსხმოიარევ ხევ და ყოველნო კედარნო, ხეცნო და ყოველნო პირუტყნო, ქვეწარმავალნო და ფრინვანო ფრთოსანნო, მეფენო ქვეყანისა და ყოველნო ტომნო, მთავარნო და ყოველნო მსაჯულნო ქვეყნისა. ჭაბუკნო და თქვენც ქალწვნო მოხუცნო ყმაწვილებთან ერთად. ადიდეთ სახელი იახვე უფლისა, რადგან მხოლოდ მისი სახელი ამაღლებული, მისი სიდიადე ქვეყნად და ცაში, მისი სიდიდეა ქვეყნად და ცაში. და მოამაღლა რქა თავისი ერისა, დიდება ყოველი მისი წმინდისა, ძეთა ისრაელისა, მასთან დაახლოებული ერისა. ალელუია. ფსალმუნი 159. ალელუია, უგალობეთ იახვე უფალს, გალობა ახალი, მისი დიდება წმინდათა კრებულში. იხარებდეს ისრაელი თავისი შემოქმედით. ძენი სიონისა ზეიმობდნენ თავიანთი მეფით. განანდიდონ მისი სახელი როკვით, ანუ ცეკვით. დაფით და ქნარით უგალობონ მას, რადგან ისურვებს იახვე უფალი თავის ერს და ამშვენებს და ამდაბლებს შეწევნით. იმხიარულონ წმინდება ღირსებით, იღაღადონ თავიანთ სარეცლებზე. ღმერთის განდიდება მათ ხორხში და მახვილი ორპირლესული მათ ხელშია, რათა შური იძიონ ერებზე, დასაჯონ ტომები, შეკრან მათი მეფენი ბორკილები და დიდებულნი მათი რკინის ხუნდებით. გამომზადონ მათ სამართალი დაწერილი დიდებაა ის ყველა მისი წმინდისათვის. ალელუია. ალელუია, ადიდეთ ღმერთი თავის საწმინდარში. ადიდეთ იგი მისი ძლიერების მყარში. ადიდეთ იგი მისი ძლიერებით, ადიდეთ იგი მისი სიდიადის მრავალგვარობით. ადიდეთ იგი ბუქის ცემით, ადიდეთ იგი ჩანგი და ქნარით, ადიდეთ იგი დაფით და როკვით, ადიდეთ იგი ებინით და სტვირით, ადიდეთ იგი ტკბილხმოვანი წინწილებით, ადიდეთ იგი მრავალხმოვანი წინწილებით. ყოველმა სულდგულმა ადიდოს იახი. ალელუია. 151.